Fortnite, როგორ კეთდება დები? Ты чухнес თავის ფანს. ჰოი, ტაქსი ეხა არის 4 საათი, ხო? ხო, 4 საათი და ამან ეხა გაიღვიძა და ჩვენ უკვე ზღვაზე ვიყავით, მოვედით კიდევაც და ეხა მივდივარ საჭმელად, ეს იწევს. როგი, სალმებით მეგობრებო, მე ვარ მედი ბონდო. ეხა მივდივარ საჭმელად და გადავირტყათ კაბაბი. და ხო იმას წვადი, ხოცები რომ წვადი. შმადი, მიდი, მოდი. მოკლედ ჩავიცით ყველა ვემზადებით წასასვლელად შუა ქალაქში, ესე ქვია, რესტორანს და სათვალე გავტეხე და ეს ნახე, ძაფით მაქვს დამაგრებული, ანუ კი არ გავტეხე. აქ შუაში ხო უნდა გქონდეს დასამაგრებელი რა. ხო და ეგ დასამაგრებელი, ანუ შურუპისავი თუ რაღაცა ამოძრა და კაროჩე მან ჩაუშვით ძაფი და შევკარით. ბიჭო რა. შეგრიანე, მაგალითად ის კი იქნება. აუ ხო დაგერია. აუ სავარცხელი გააძლევს რა. კი, კი, შუა ქალაქი. ბიჭო, იმიტომ რომ კაროჩე ცენტრშია. აა და შუა ქალაქი, ქალაქია. აა ყვალი, არა, მაგონჩი შუა ქალაქი. ე? არის ის? ე? ე, მეთქი დამეხა, ჩავიყუ ზეგრე ფრანხეთი ისროლა 2 3 4 5 6 7 და გაუთავდა წყვეები და მე კიო ეხლა სადღაც ამეხა საჭმელს და შეუკვეთავ და რაღაც ნახევარ საათია რომ გასული უკვე რა და არაფერი არ მომ. ჩვენ წერმან ეგრე უყო. უარ ხატავ. ის ე. ბაშე ვიტიენ. ზია დავჭა. გავყვა გუტა იმენა. პესას რო დიხარ აი. ჩემი ღამე ველოზე მოიხოდა. მოკლედ გამოვედით, ახლა მივდივარ. ზვისკენო გავისერინოთ, თან ჩამოსასხმელი ნაყინი უნდა ჩამოთ, მარა. ხოლაზე ხართ რა? აგერ ბონდო არის. აა მე ვიყიდე პირდაპირ მაღაზიაში. кайღვიძე? ადე ქაქ არ და არ დარჩე. ცოდო ხარ. ამე გაიყინები. აა თავი და მაგა. ადე ადე წავ. ადე წამოვიდა. თუ გალოცდი შენ. მოდი გადავიდე. ადე ბავში. 3 ალე რა 3 2. 3 2. ერთი შო ვლოგში გამოჩენილი ხარ, კომპლექსის ვლოგები იქნება, ვიდეოს იღებდი, ფოტო არის. კომპლექსში იქნები უეჭო და აი. დაანდი დიმადლოვა. დავაი გაგრა. აუ რა კაცი. ოპა, ჩემი ნაყინიც მოვიდა. აუ კაი დაფარე ჩემი. აუ იმან შოკოლადი მოუსვაი. ტიტი ჩამაყოფინა შეხედე. გალოკე ეხა ძმა. ჰა. რაო მაინც რაო. დავაი ჰა, ნიკაცებში მოხსნა იტოქში და ჩუქნის თავის ფანს. მაგარი კაცია და აჩქა სათავეში. ხო, რატო გაუშვა თავიში თაერში? სისხლიანი მთვარე გავაძრე, თვითონ წეცხა ჩერთხელა და სუწფელია მთვარე. იცლი ძმა? აუ ეხტი, მენზინ როგორ გასწორებ? ეს მესამე დღე და აუ კაროჩი. აუ, გო, გო, გო. ამათ გადავუ, ამათ გადავუ, ბიჭო. ესლა დე. ნუში, ბიჭო. მზე იმას წეს უფარ. აა! ოგერო. მიკან გაიძა გამოვიდა. იტალა. აუ და მაგალია შე, სიგარა იყიდა. ფანდა იყიდა, ეხა ეცევა ფანდას.
ხანდაზიერა სიგარას ეწევა და ხოდება რა, ეხლა დათმა როგორ ჩამს და დათმა როგორ გემრიელა ჩამს, გადაუღე. გადაუღე, ეხლა გადავიღებთ. და აი, ოპერატორი საღოლ დათმას როგორ უხე? აუ, აუ. რა გინდა ძმა? რავი ძმა, გირებ როგორ გაქვს? როგორ ნავარდობს ბაზა? არა. აუ ძიშა. აუ. დაი წავე. ანუ რომ ასე. აუ 2 3. გიათო! გია რა ძმა გელა. სასე! აბა ვინ უნდა ერევა, მოდი. დათო! დათო! დავაი ბოლოხმაზე, ბოლოხმაზე. დათო! დათო! აჰა, ეს ზღვაზეც მოვედით, კაროჩი აქ ფოტოებს იღებენ რაღაცები. გადაიღე. Fortnite-ში როგორ კეთდება დები? ასე. აი, მარტო სამჯერ არა კეთებს. სამჯერ არა, ბევრჯერ აკეთებს. მიდი, აბა ქენი, რამდენს გაქაჩავ? რამდენს გაქაჩავ? მიდი, მიდი. რა? დავე, ჩქარა, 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 ჩქარა. ფლეში არ იხდები ხოლმე. ეგ არ ეცლება გაჩერდა. არა, არა, ვიცი, ვიცი, ვიცი. მიდი, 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 მიდი. ცოტა ჩქარა, ცოტა ჩქარა. ოპა, ოპა. მიდი, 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 ცოტა, ცოტა და რეკორდს ხსნი. მიდი, რეკორდს ხსნი. აიულე თავი ვიყრა. მიდი, 69 დაგჩა. გამო, ლიბერტი. ცოტა, ცოტა. 69 ვეღადავე, ვინიკა? ოიმე თავი. გადავე, გიდა. მოვედით სახში და დავლაგდით ფნენელა, კვაკვაგე, ეს თამო, ეს მე ვარ. ეს მია. და იქით ფონდო არის ამის ნაშობა სალათისთვის. ხო და სალათისთვის. რავი, ცოტა ხანს ჯოკერსაც ვთამაშებთ. ნა, ლევანი ვიდეო. აქეთ დაფშული კამერებია, ეს ჩემაიკაა, ეს თეფშია. ეს კვასანია ჭამი, ეს წყალი, ეს ჩემი ტელეფონის кейსი, ეს წყალი იქით. ეს პარკი იქით დამწერი, ეს მეოთხე ხე გათენ. მე ან მეოთხე. მეოთხეა, კაროჩი. ეგრე ბოშის სახლიცი ხტელი. იდეაში გავაჩნდები. და როგორ? ბარანიაკი! Вообще ужасно. Он меня вот. А это, это сахиро да это. რომელი და ეს? მე ვიცი. ფოტრეი რომელი თამაშია, ხალა? ხე ჩამოაგო. ის თამაშობს ჩამოაგოს. ნიკა. მოდი, მოდი. ნიკა. ეს რითი დაიჭი და ვიდეოს იღებე. ი, ცეკვი ზღაცერები. ცეკვაზე ხარ? მაგარი და გამოვიდა ორი ნიკა, ნიკა ეს ხოიც. ამას გულის პრანჭები და ეს ხოიც. მოსვი ძმა. მოსვი. მოსვი, რომ ხახმა დაინა. ხოიც. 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 მოსვი მას. მოსვი მას. ჩე ჩე ჩემზე და აი. წვერი დამელია. სარფეთკი არ გაქვს? ნოპ. ეგეც წყალი. ეს მაინც გასაერთყი. ოკეი. გამოვედით ესე კი საჭმელად კაფე. გარდა ლაუნჯ ბარში. ტობუში. ბიჭო, მე აჭარულს არ ვჭამ, მე მეგრული. აი ეს კაფეა მთლიანად ბამბუკითაა გაკეთებული და უკვე შევუკვეთეთ, ახლა დავალუდებით შეკვეთას. შევჭამთ აქ ის პლაჟზე ხალხია. ამ რომე და რავი რა, მე კიდე ახალ გაგვიზებული ვარ მეძინება, მაგრამ ეი ძმა, მოდი. აუ, ჩილიმი რა გირს? არა, არა. არ მუშაობს ჩილიმი? არა. აბა ზო. არა, არა. აკა. ლუდი უკვე უთხა. დათუნა მოდი. დათუნა. აი აჯი კარო. ლაივია, ლაივი. ლაივი. ლაივი ხარ ბიჭო. ნიკა. აი, აი.
საბას მოუტანეს აჭარული. დასავ რომელი? ჩარტი. და მეტი აღარ შეცვალა. არ ჩართულა. რაკენ? აი. დიჯეი დათო ხარ? აა, ხელი მაგას არ მოკლე. იმიტომ არ შეიძლება. ოკეი, ეხლა მივიდივართ მოკლედ მეგობრებო ბათუმში, აი ამ მანქანით. ბარო. ხოდა შარვალიკა რა მაიკა უნდა ვიყიდო და ფესტივალი რა და შევჭამთ თან და რავი გავისეინოთ ნახავ ბათუმს. ხოდა ეხლა უნდა ნახოთ ბონდოი. ბონდოიეს ნახავთ. და ჩავისვავთ და წავალთ ბათუმში და ასე გაგვიწვენდა. გადაღო. კაცინა და გადავაფარეთ. აუ რა თარა ძალიან წვის ბიჭო. მარა გადაიღო მგონი. აუ რა ხელა მოძრაობა. პოლიცია გაგვეჩი თაიტოქსი გოლფის მაგ არ არის თითი კარტინგი ბიჭო იმაში რა ფორტნაიტში. მაგით გაიჩი და წვეჩი. ფორსაიჩი რო გაიჩნა, ხო იცი მანქანა? მანქანაო. დაიქო. დაიქო ერთო. დაიქო ერთო. ჩარვალი როგორია? მაღაზია ვერ ნახე ჩარვალი რომ მეყიდა, ფეხსაცმელი რომ მეყიდა. მანქანას ვერ ვქოქავ. ამის 12 საათია და ვერ ნახეთ რომ მეყიდა ტრანსმისველი და ეყიდა. პლუს მანქანას ვერ ვქოქავთ. და კაროჩე იმენა საზიზღარი დღეა რა დღეს რა. ჩვენ ძლივს წამოვედით. იმათაურე კოც? ოღონდ შეჩემა აღარ აღარ ვიდა სამ. მე მიქნემ გაგვიჩეროს უცბად. ეს ვიდეოც ამით დასრულებულია მეგობრებო, ახლა კი ნახავთ რა იქნება შემდეგ ვლოგში. წყალში ხო აკეთებ შეჭი? Oh no. მე არ დაიჭერს. აი ეს